შემიძლია ვთქვა, რომ ყველაზე დიდი წვლილი აქვთ მშობლებს, იმიტომ რომ იყო ცუდი პერიოდიც, ძალიან ცუდი პერიოდიც, რომელსაც მე ოჯახთან ერთად გავუმკლავდი, იყო ფინანსური პრობლემები. ყველაზე მთავარი, აი, ჩემ თავში რაც მომეწონა, ასე ვთქვათ, ცუდი დროც მოქს ნანახი და ამან მე უფრო დიდი მოტივაცია მომცა იმისთვის, რომ გაგაძლიე. კი, რომ მინდოდა ის ქონოდა ჩემ ოჯახს, რაც დავუშვათ უფრო დიდ ადამიანებს ჰქონდათ და ამან მე დიდი მოტივაცია მომცა, იმიტომ რომ ოჯახის წევრები ცუდ დროსაც ჩემ გვერდზე იყვნენ და მინდოდა რომ მათთან ერთად მე ცოტა ბევრს მიაღწია, ასე ვთქვათ. დედაზე მოგვიყევი. დედაზე შემიძლია ვთქვა, რომ ვარჯიშზე ყოველთვის, თითქმის ყოველთვის დავყავდი დედაჩემს. მამაჩემი, ასე ვთქვათ, მწვრთნელი იყო მაგ დროს და დროც არ ქონდა, მაგრამ მაინც სულ დედასთან ერთად დავდიოდი თოვლში, წვიმაში, სულ დამპყრობოდა ხოლმე და სულ ჩემ გვერდზე იყო. დედამ ძალიან დიდი როლი ითამაშა, ასე ვთქვათ, ჩემს კარიერაში და ხო არ ეტყვი აქედან რამეს. კი, შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან მიყვარს და უდიდეს პატივს ვცემ. მამა. რა თქმა უნდა, დიდი როლი ითამაშა, იმიტომ რომ ფეხბურთელი იყო, მწვრთნელი იყო და თითქმის ყველა თამაშის მერე ვსაუბრობდით ფეხბურთთან დაკავშირებით და სულ მიხსნიდა რაღაცებს მასწავლიდა. მაგრამ არც ერთხელ მას არ დაუძალებია ჩემთვის, რომ აი გინდა თუ არა წადი, რომ ივარჯიშე და რაღაც გააკეთე, იშრომე. მას უნდოდა რომ ყველაფერი ისე ის გამეკეთებინა, როგორც მინდოდა და.